Goris biudžeti gaiqo munitsipalitetis 28 milioni lariidan, temiscili 9 milionze meti larit ganisazura, kholo khalakis 18 milioni larit. Tumsa biudžetis proekti jer ar damtkitsebula. Sakitxis ganxilva sakrebulos biuros rigare sheskhtomaze mimdinareobda. Temiscili gaqopis shedegat gaxda 9 milion 6, холод ქალაქის წილი 18 მილიონი არის შემოსავლით ნაწილს. Холод რაც შეეხება ხარჯვით ნაწილს, 29 მილიონი იყო მთლიანად გასაუქმებელი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი, მათ შორის ქალაქის წილი იქნება 19 და 8, холод თემის წილი ეს არის 9 და 8, ანუ 9 მილიონ 800000. ბიუჯეტის გაყოფასთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს, ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარე კი პრიორიტეტებზე ამახვილებს ყურადღებას. არის რამოდენიმე სფერო, რომელიც აუცილებლად შენიშვნები იქნება, ამას შევაჯერებთ თან ერთად. არ მინდა რომ ეს რაღაცა ლაპარაკად დარჩეს, ყველაფერი არგუმენტირებულად გავასაბუთებ ჩვენ შენიშვნებს. სოციალური სფერო, რომელზეც ნახეთ რომ საკმაოდ ხანგრძლივი დისკუსია ქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით, ასევე რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურა, კულტურა, განათლება, სკოლამდელი დაწესებულების ამბავშობაღები, რომლებზეც საჭიროა კიდე თანხის გამოყოფა და სუბსიდირება. გვაქვს კიდე თავისუფალი რეზერვი, რომელიც ამ დროებით გვექნება აკუმულირებული და შემდეგ ალბათ ეტაპობრივად ამას მერთან ერთად განვიხილავთ თუ როგორ მივმართოთ ეს აკუმულირებული თანხები. გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის პროექტის განხილვა ხვალ გაგრძელდება. სავარაუდოდ მისი დამტკიცებაც მოხდება საკრებულოს ხდომა 12 საათზეა ჩანიშნული.